ახალციხეში ორფოლოს პოლიგონზე დაღუპული ჯარისკაცის მირზა ჩაჩუას მამამ დია ჩაჩუამ იმერეთის მთავარ საინფორმაციო სააგენტო topnews.com-ის პრესკლუბში პრესკონფერენცია გამართა. იგი ექსპერტიზის დასკვნას არ ენდობა. მისი თქმით, მირზა ჩაჩუა, რომელიც ჯარში 11 წლის განმავლობაში მსახურობდა, ალკოჰოლურ სასმელს არ სვამდა. მიიჩნევს, რომ თავდაცვის უწყებამ დასკვნა გააყალბა, რათა გარდაცვლილის ოჯახისათვის კომპენსაცია არ მიეცათ. დია ჩაჩუა თავდაცვის სამინისტროსა და მინისტრ ლევან იზორიას მიმართავს მისი შვილის მკვლელობის საქმე ერთი კვირის განმავლობაში. გამოიწვიონ. შვილმკვდარი მამა აცხადებს, რომ სამინისტრომ გარდაცვლილი ჯარისკაცის ექსპერტიზის დასკვნა იმის გამო გააყალბა, რომ აგვისტოს ომის მონაწილის ოჯახისათვის კომპენსაცია არ გადაეხადათ. საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი სამხედროს ოჯახი თბილისის სენატი ლესელიძის ავტომაგისტრალის გადაკეტვას, ქუთაისში მდებარე მესამე ქვეით ბრიგადასთან არციების გამართვას და სამტრედიის მუნიციპალიტეტში არჩევნების ჩაშლას აანონსებს. ადვოკატ ლედი ტუკვაძის განცხადებით, დაცვის მხარე საქმის მასალებს გაეცნო, რაც ექსპერტიზის დასკვნასთან წინააღმდეგობაში მოდის. იგი თავდაცვის სამინისტროსა და პროკურატურას ხელახალი გამოძიების დაწყებისკენ მოუწოდებს. 31 წლის მირზა ჩაჩუა, რომელიც სამტრედიის სოფელ გომის მკვიდრია, მიმდინარე წლის 9 ივლისს ახალციხის პოლიგონზე გარდაიცვალა. ოფიციალური ინფორმაციით, ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზი ალკოჰოლი გახდა. მიმართავ თავდაცვის მინისტრ ბატონ ლევან იზორიას, რომ გამოიკვლიოს ჩემი შვილის მდგომარეობა, რით არის მწარი. არ ვიცით, ვერსიები არის სხვადასხვა ვერსიები, ზოგი ამბობს მოკლულია, ზოგი ამბობს მოწამლულია და არ ვიცით რა, ვერსიები ძალიან ბევრი არის და ვთქვ ბატონ იზორიას ერთი კვირის ვადაში ვითხობ, რომ ეს ჩემი შვილის საქმე განიხილოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მიმართავთ ავტომაგისტრალის გადაკეტვას. და ასევე კიდევ შიმშილოდ მესამე ბატალიონის წინ შიმშილობას დავიწყებთ და აგერ ახლახან პრეზიდენტის არჩევნები ახლობდება და არჩევნები არ ჩატარდება ჩვენს სამბრილის რაიონში საერთოდ. ყველაზე საინტერესო აქ არის დაზიანება გვიძლის კარის მიდამოში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებაა, იმიტომ რომ ამ სუნთქვითი მანიპულაციის შემდეგ ის ესეთ დაზიანებას გვიძლის კარის საკმაოდ შიდა მხარე არის ორგანოსი. რატო აქვს ეს დაზიანება და რა ვითარებაში მიიღო მირზა ჩაჩუამ ეს დაზიანება, ეს კითხვა პასუხგაუცემელია და იმის მაგივრად, რომ მოხდეს კიდევ აი გადამოწმება, ისევ გამოხატოს პროკურატურამ სურვილი, რომ გადამოწოდეს ეს ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც ბურუსით არის მოცული, იმის მაგივრად ყველა დუმს და ესე ცალსახად საზოგადოების თვალში აკეთებენ აი ამ ახალგაზრდა კაცის დისკრედიტაციას, რომ თითქოს ის იყო ნასვამი. 2.59% ეთილის შემცველობა სისხლში ამოსული. ხათნო ეს არის უმძიმესი, ყველაზე მძიმე კატეგორიის სიმთვრალე. რასთანა გვაქვს საქმე, რა ვითარებაში გარდაიცვალა, თუ რეალურად სიმთვრალეს ჰქონდა ადგილი, მაშინ უფრო მეტ სისტემურ დანაშაულთანა გვაქვს საქმე, ხომ? ამ კითხვებს დროულად გასცეს პასუხი პროკურატურამ, გამოძიებამ და თავდაცვის სამინისტრომ.